მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. აი ეს ძალიან საინტერესო ტარო სხვათა შორის, იმიტომ რომ სხვადასხვა რეჟიმებში და სხვადასხვა მდგომარეობაში სხვადასხვა ინფორმაციას იძლევა. Ეს არის მომავალი, წარსული, გამოწვევა სამყაროდან, წყალქვეშა დინებებიც კი ჩანს, აი ერთი არკანის პოზიციიდან და უშუალოდ ესე რომ იყოს შეცვლილი სხვა ინფორმაცია, ესე რომ იყოს სხვა ინფორმაცია და ასე შემდეგ. Ძალიან საინტერესოა. Მოკლედ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს თუ რა გელოდებათ ამა თუ იმ საკითხში, ამა თუ იმ სფეროში, სიყვარულში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, კარიერა, საზღვარგარეთ გამგზავრება, საზღვარგარეთ მუშაობა, სასამართლო გადაწყვეტილება, ბანკთან კონტრაქტი, სესხის აღება, სესხის დაბრუნება და ასე შემდეგ. უამრავ საკითხზე შეიძლება შევეკითხოთ ჩვენ ტაროს და მივიღებთ პასუხებს. ეს არის საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აი ესეთი დიდი დასტა. Ai se gama e ureba, n-a hai viseți mogețone, bat. Ai se gama e ureba. Da, și vi ține eBay site-se. Პირველი შეკითხვა, პირველი თემა, პირველი საკითხი, რა თქმა უნდა, პირადი ურთიერთობა, კონკრეტული პიროვნება და თქვენ. Რა ეშველება მოდით თქვენს ურთიერთობას, აი ესე. Ai რაღაცნაირად წამოვიდა ეს შეკითხვა. Რა ეშველება თქვენს ურთიერთობას? Როგორ დალაგდება? Და ასე შემდეგ. Ვნახოთ. Დალაგებული ურთიერთობის შემთხვევაში თქვენ ახლა აქ არ იქნებოდით და არ დამიწყებდით მოსმენას. Რაღაცა პრობლემა არის და თქვენ გაინტერესებთ, ხო? ხო ესეა. Ისე როგორც ექიმთან ჯანმრთელი ადამიანი არ მივა, ასევე აქაც. Ბედნიერი ადამიანი, რატო დაინტერესდება ტაროთი? Რატო დაინტერესდება? Არა, ხო? ხო ესეა, მე ესე მგონია. Აბა ვნახოთ, ესე იგი პირველი თემა, პირველი საკითხი, ეს ეხება პირად ურთიერთობას. Ვნახოთ თქვენი ურთიერთობის დალაგება პერსპექტივაში. Ვნახოთ. Ვნახოთ, როგორ ჩანს. Აი ესე. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვიღაცას სურს მისი დაბრუნება, ვიღაცას სურს მასთან შერიგება, ვიღაცას სურს მისი გამოსწორება და ასე შემდეგ. ნახოთ. ნახოთ, როგორი ინფორმაცია იქნება თქვენთვის. აი როგორც ვიღებ, ისე უნდა ამოვადრიალო, რომ არ შეიცვალოს აი ეს. ნახეთ ახლა აქ რა მოვიდა. აქ ამოვიდა 10-იანის კვერთხები. Იყო დრო, რომ ამ პიროვნებას ძალიან და საერთოდ თქვენ ორივეს ძალიან დიდი ლტოლვა ქონდათ. მუხტი იყო, ნუ საერთოდ აფეთქებამდე. Ურთიერთ ლტოლვა და მიაღწიეთ კიდევაც ამ ურთიერთობას, იყავით ერთად რაღაც გარკვეული პერიოდი. Ისე რომ არ გიფიქრიათ მომავალზე, შეიძლება ითქვას, აი იმ ბედნიერი წუთებით ცხოვრობდით იმ მომენტამდე, სამნიცაც გაძლო ამ ურთიერთობამ. აბა ვნახოთ შემდეგი პასუხი, როგორ ვხედავთ ახლა ამ პიროვნებას და სად ვხედავთ? Რამდენად ახლოს არის თქვენთან თუ რამდენად შორს არის თქვენთან? აბა ვნახოთ. Აი ესე. ეს პიროვნება ჩანს რაღაცნაირად ესე ცოტა აგრესიულად, ნაწყენი, თითქოს აი უნდა გაჩვენოთ, ნახეთ. Პიროვნება, რომელიც აი ესე დგას თქვენს მიმართ. Ეს არის შეუმდგარი პიროვნება, პაჟია, პატარა ბიჭია. Შეიძლება 55 წლის იყოს, მაგრამ აი ესეთია. გესმით, ბიჭობაში ჩარჩენილი მსოფლმხედველობით. Აბა ვნახოთ ერთი, ვნახოთ. Თან იყურება თქვენკენ, თან რაღაცა ხმალს იქნევს და რაღაცა სიტუაციას ამოღურევს თითქოს თავისი ხასიათით, ხო? აბა ვნახოთ ერთი მისი გრძნობა თქვენს მიმართ.
საუბრობთ პირად ურთიერთობაზე და შემდეგ გადავალთ სხვაზე. მისი გრძნობა. Ადრე რო იყო დაუშვათ, ძალიან დიდი ლტოლვა და რა თქმა უნდა, რო იყო მაგალითად მართლაც საყვარლის სტატუსით კაცი, ეხლა საერთოდ ამოტრიალებულია, ამოყირავებულია. არა ინტერესებს არც საყვარლობა, არც ქალი, არც არაფერი. Da, scoate și ori didi aromatebloba misken. Aromatebloba, aia este aromatebloba, mokmedeps mis, quella perse, asta e potenția zida, curvil se muhce, da, asta e șemdec. Am o irave bulia, ca ți pacti urat. Misi curvil, tolva, quella peri, agarari, da, i se donezi araris. Fnahotertit kveni curvili. Tu moklet tau sa te clashe githuam, ramdina tari perspectiva rot kveni urtiertoba shedges vnahot. Shedges gera, agdges vnahot. Ramdina tari perspectiva rom kveni urtiertoba agdges. Bacem im hridam rogor chans. Ak chans shvidi isa khutianis khmlebi. Khutianis khmlebi esari adamiani romelit titkos იცით რა არის, აი ძალიან ვერ არის კარგად, აი დღევანდელი მისი სიტუაციიდან გამომდინარე. ისევ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. ნახეთ როგორ ამღვრეულია, ღრუბლები ამოშლილი და დაძაბული და ასე შემდეგ. ამ ადამიანს უჭირს რაღაცა პრობლემა აქვს. რაღაცა პრობლემა აქვს და ვადროვოთ ხო, მივცეთ დრო, რომ დამშვიდდეს, დაწყნარდეს. Apa ertit შევეკითხოთ კიდევ რა შედეგს გამოიღებს თუ თქვენ არეაქტიურებთ ამ პიროვნების მიმართ. Საერთოდ არ დაურეკავთ, არ გამოელაპარაკებით, არ შეხვდებით და ასე შემდეგ. Აი საერთოდ თუ გაირინდებით რაღაცა პერიოდი რა შედეგს გამოიღებს ამ პიროვნებაზე. Იმიტომ რომ ზოგიერთ მამაკაცზე აი ესეთი შედეგი, ესეთი მოქცევა ძალიან კარგად მოქმედებს. Აბა ნახოთ. Რა შედეგს გამოიღებს შევხედოთ. რა თქმა უნდა გააქტიურდება. გააქტიურდება და აი ესეთი ესე ჩანს კმაყოფილი. იმიტომ რომ რაღაცა გაიღვიძებს მასში, გააქტიურდება მუხტი და დაინტერესდება თქვენზე. აბა რატომ არ მეკონტაქტება? ხო ასე ვუყვარდი? მეგონა რომ ის თავს ასე ადვილად არ დამანებებდა. იმიტომ რომ ჩემოკარგებო ქალბატონებო, მამაკაცები არიან ძალიან პატივმოყვარეები. ისინი ვერ იტანენ ქალისაგან რაღაცა აი მანევრებს, გესმით, აი გასვლა, გამოსვლა, რაღაც აი ესეთი. უნდა იყოს და იყოს, ასე ვთქვათ, მონამორჩილი ქალები შირდებათ მამაკაცებს. დაინახავს თუ არა ეს ადამიანი, რომ თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან, იმ წუთში მშვიდდება, იმ წუთში წყნარდება და არ არის გამორიცხული, რომ აიღოს თავისი მობილური და აგიწკრიალოთ თქვენს ზარი. აბა ვნახოთ, აი ამ ფონზე თქვენი შერიგება, მოკლედ მისი დაბრუნება ვნახოთ. მისი დაბრუნება, მოვატრიალოთ, აბა მოვატრიალოთ, რაც თავარი ახმლები არ არის. ხმლები არ არის. ნახეთ, სამყაროს გამოწვევა ჩანს აქ. სამყაროს გამოწვევა ახლა რა ნიშნავს? აი აქეთკენ არის ეს მე-14 არგანი. რა ნიშნავს ახლა ეს? ძალიან ნელა მიმდინარეობს, მაგრამ აღდგენისკენ. გესმით, თქვენი შეხვედრა ჩანს, აი ამოვაყირავებ. თქვენი შეხვედრა ჩანს, თქვენი ურთიერთობა ჩანს. Თითქოს სამყაროს უხარია კიდევაც თქვენი შეხვედრა, იმიტომ რომ თქვენ როგი ხარიათ. ეს ურთიერთობა არის გადასახედი, გადასაფასებელი, იმიტომ რომ პიროვნება, რომელიც თქვენ გიბრუნდებათ მხოლოდ იმის მერე, რაც დაინახაროთ, თქვენ აპირებდით გასვლას, ხო? ვითომ, წყალებში. მაგრამ სინამდვილეში თქვენ ერთგვარი ხრიკი გამოიყენეთ, უბრალოდ გაჩუმდით და არ წერდით, ხო? ხო ესია? არ წერდით SMS-ებს, არ წურეკავდით, არც არაფერი. დაინტერესდა და გადმოდგა ნაბიჯი. ხო და აი ასეთი რამე რომ არ გაიმეოროს კიდევ, ამიტომ უნდა გადაიხედოს ეს ურთიერთობა. გიღირთ ასეთ ადამიანთან ურთიერთობა? აი ესე უნდა დასვათ საკუთარ თავთან შეკითხვა. ასე რომ სამყაროს გამოწვევა არის ეს. თქვენი შეხვედრა ჩანს, თქვენი ურთიერთობის აღდგენა ჩანს. რაღაც გარკვეული პერიოდი კი ბატონო.
შემდეგი შეკითხვა. შემდეგი შეკითხვა არის, მოდით ჯანმრთელობასთან დაკავშირებით დავსვათ, ხო, იმიტომ რომ ბევრს აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი. ჯანმრთელობის საკითხი, აბა როგორ ჩანს თქვენი ჯანმრთელობის საკითხი? ნახოთ, ჯანმრთელობის დაბრუნებაზე. ჯანმრთელობის დაბრუნებაზე, ნახოთ. ჯანმრთელობის დაბრუნებაზე შემოვატრიალოთ კი ბატონო, აქაც სამყაროს გამოწევა. თქვენ ჩანხართ აი აქ ჩემო კარგო ქალბატონებო, ნახეთ, თქვენ ჩანხართ აქ როგორც მონეტების დედოფალი. რაღაცა ფინანსები უნდა გაიღოთ თქვენი ჯანმრთელობის აღსადგენად. შეიძლება ეს იყოს ემოციური ფონი, შეიძლება უბრალოდ გადაღლილი იყოთ ამ ფიქრებისგან და მუშაობისგან, არ არის გამორიცხული. Ну, патара профилактика გჭირდებათ, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის გადახედვა, იქ ანალიზები, იქ ისა ის პატარა წამლობა. მეტი არაფერი. აი ესეთი სიტუაცია თქვენგან. შემდეგ გამოხატეთ თქვენი შტაბეშტილება, თუ მოგეწონებათ ეს ტარო, რომ სხვა დროსაც გაგიშალოთ ხოლმე. შემდეგი შეკითხვა, მოდით დავსვათ ასეთი შეკითხვა კარიერასთან დაკავშირებით. კარიერასთან დაკავშირებით და პერიოდით დავასახელოთ. პერიოდი გაზაფხულის ბოლომდე პერიოდი ვნახოთ. გაზაფხულის ბოლომდე პერიოდი ვნახოთ, როგორ ჩანს თქვენი ფინანსური სიტუაცია, თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ვნახოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ამოყირავებულია სხვათაშორის სამიანის თასები, შემოვატრიალოთ. არა, ამოყირავებული კიდევ კარგი გადავრჩით. უფრო სამყაროს გამოწვევა, აი აქ ეთქენა დახრილი. სამყაროდან გამოწვევა. ნახეთ, პერსპექტივა გეძლევათ, რაღაცა შანსები, კაი შანსები, რომ თქვენ ასე ვთქვათ, გახვიდეთ აი ისეთ პალასაზე, რომელიც იქნება წარმატების და ბარაქის და წინსვლის მომტანი. Ну, რაღაც არხები უნდა გაიხსნას, ფინანსური არხები, ასე ვთქვათ, და ჩანს აქ მარტო თქვენ კი არა, კიდე ვიღაცები ჩანან, ვიცა ძალიან გაიხარდება. აი თქვენი გვერდში მდგომები ვინც არიან, ოჯახის წევრები შეიძლება, უახლოესი კეთილის მსურველი დაქალები გესმით, მაგრამ შეგახსენებთ ერთ გაფრთხილებას თქვენს წარმატებაზე, თქვენს გეგმებზე ძალიან ცოტა ისაუბრეთ, ხო? ცოტა ისაუბრეთ, იმიტომ რომ თქვენ არ იცით, როგორი მსმენელი გეყოლებათ. რანაპერწკალი ან რა გაუჩნდება გულში, შეიძლება შური გაუჩნდეს და შური არის ფაქტიურად შავი მაგია. შეგიძლიათ ასე ჩათვალოთ. შური არის ნამდვილად შავი მაგია, რომელსაც ადამიანები ერთმანეთს უტარებენ ყოველდღიურად, დღეში რამდენჯერმეც კი. თუ დაუშვათ, ადამიანი წარუმატებელია, თავის თავს დააბრალოს, იმიტომ რომ ბევრი ილაპარაკა უბრალოდ თავის გეგმებზე დასაწყისშივე. მოგესმით? ამიტომ გაითვალისწინეთ ეს. და კიდევ მოდით ერთი პატარა შეკითხვაც დავსვათ. თქვენი გამართლება, თქვენს გამართლებაზე მომავალში, თუნდაც გაზაფხულის ბოლომდე. დით ნახოთ. გაზაფხულის ბოლომდე გამართლებაზე. გაზაფხულის ბოლომდე გამართლებაზე ნახოთ. აბა ნახოთ, სამყარო შეწევნა ჩანს, პირდაპირი მნიშვნელობით მინდა გითხრათ. სამყარო შეწევნა და მოდის თქვენკენ, ნახეთ. მარჯვნივ არის გადა, ჩემკენ მარჯვნივ ჩანს. ანუ მომავლიდან მოდის. აი ესე მოდის გას და მალე გაგისწორდებათ. აი, ხო გესმით? ბედის ხაზზე მოკლედ არის აი ესეთი ბედნიერება, სამყარო შეწევნა, ვისაც დაოჯახება გადაუწყვიტავს და აი რაღაცა წინაპირობა ისეთი დასაოჯახებელი დაოჯახდებით, ვისაც დედობა სურს, ის დაფეხმძიმდება და ასე ვთქვათ, ბავშვი გეყოლებათ და დედა გახდებით. ვინც ახალ ურთიერთობაში ხართ შესული, თქვენი ურთიერთობაც ძალიან ისე გასერიოზულდება, ძალიან სასიკეთოდ, იმიტომ რომ სამყარო შეწევნა გაქვთ, სამყაროს ხელშეწყობა გაქვთ და ყველაფერი კარგად იქნება. მთავარია, სამყარო იდგეს ახლოს, ღმერთი იდგეს, ღმერთი და სამყარო ერთი და იგივეა, ჩემო კარგებო. ღმერთი და სამყარო არის ერთი და იგივე. ის უხილავი ძალები, ის ღვთის მადლის კოსმიური ძალები, ეს ყველაფერი არის ღმერთი, სამყარო, იგივე კოსმოსი.
Ho, ai ase, zero, uri guari kneboda dreși, ramden germe, samcaros mimart, madlo bavt quat, madlo bagmirto. Madlo bagmirto trevandeli tristuis, trevandeli mșudobia in tristuis. Madlo bagmirto ella pristuis absolutul rome varjam teli. Rome fsuntkav, rome vhedav tsas, mcenareps, schoveleps, adamianeps vesaubrebi, mavs kontakti adamianeptan, adamianeps vuarvar, mets miuaran isini. Madlo bagmirto ella pristuis, ai am sigetistuis, madlo. Ai eseti situebit, armotkvit home da nahavt. Tkveni tsxovreba radikalurat sheitsvleba pozitivisken da qvelaperi gatsilebit upro advilat da ai icit rogor ai natel ç'rilshi gadaçqdeba qvelaperi gesmit da problemebis gareshe subukat kho xtebit ai ese chemo kargebo didi magloba rom chemtan ertat iqavit didi magloba rom momisminet tavidan bolomde gamoxatet tkveni moçoneba videos kvemot da laiket Titeul tkveni laiki moçoneba umnishnolovanesia tkventvis rogorc madlierebis gamoxatva rogorc sapasuxo madlobis gadaxta ase vtkvat tarostan tkveni titeuli moçoneba umnishnolovanesia chemtvis imitoro es ari chemtvis energia ეს არის ჩემთვის мотиваცია, რომ მე თქვენთან ყოველდღიურად დღეში რამდენჯერმე ზოგჯერ აი ესეთნაირად მოვახდინო, საჯაროდ, არო საჯარო გაშლები და ვისაუბრო. გესაუბროთ უბრალოდ. გესაუბროთ, მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ გძნობ, რომ აი ეს ვიდეოები, ჩემი ვიდეოები, რომლებიც აი ჩემი შექმნილია და რომელშიც მართლა დიდი ენერგია მაქვს ჩადებული, მოივლის ძალიან ბევრ ადამიანს და თქვენს გაგაბედნიერებთ და თქვენს აგავსებთ ენერგიით. იმიტომ რომ არაფერი არ იკარგება სამყაროში, ხო? რასაც გავცემთ, ის გვიბრუნდება. Da, კიდევ რა მინდოდა მეთქვა. Ხო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს ჩემი სიტყვები არ არის. ეს ცნობილმა ფსიქოლოგმა კურტ ვონეგურტმა წარმოთქვა ეს სიტყვები და მთელმა მსოფლიომ აიტაცა, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანური და ძალიან გონივრული სიტყვებია. გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როცა გაფრთხილებული ადამიანი, ის შეიარაღებულიც არის. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. Gisurot ghtis parveloba da momoval shekhvedramde.